ეტყოდით თქვენს მეგობარს, რომ დაარწმუნოთ შემოუერთდეს ჩვენ სკოლას? აი, რას ეტყოდით მაგალითად? რომ ჩვენ სკოლაში მოვიდეს. იდეაში სხვებისგან განსხვავებით, რაც არის ამ სკოლაში, რაც მგონია, რომ ჩვენი ასაკის ადამიანებისთვის პრიორიტეტული არის ის, რომ არ გჭირდება ბევრი პრაქტიკა, პრაქტიკაც გადიხარ აქ, თან აქვს 2 საათი პრაქტიკული მეცადინეობა, 2 საათის განმავლობაში საუბრობ ინგლისურად და ამიტომ რაც პრობლემა არის ის, რომ თეორიას სწავლობ და არ გაქვს პრაქტიკა და შესაბამისად ცოდნა იმდენი ვეღარ გაქვს, რომ პრაქტიკაში გარეთ გამოიყენო. იდეაში აქ გადიხარ იმ 2 საათის განმავლობაში იმ დოზით პრაქტიკას, რომ უკვე არ გიჭირს გარეთ პრაქტიკა, თუ არ გექნება ყოველდღიური, მიუხედავად ამისა, მაინც ცოდნა რჩება პრაქტიკული პრაქტიკულად იმდენს გადიხარ აქ 2 საათის განმავლობაში. კი ბატონო, ადგილზე. ამას ვურჩევდი ყველას, იმიტომ რომ ბევრი ვიცი, რომლებსაც აქვს თეორია ძალიან ბევრი, მათ შორის მეც, მაგრამ პრაქტიკა, ხო, პრაქტიკა მიჭირს. ეს არის ყველაზე პრობლემა მოსწავლეებში. კი ბატონო, უღრმესი მადლობა.